აღარ მიქნები იუთუბერი თუ არ ჩამიცხეთ ფული ეს ჩემი სტილია ვიდი და იგი და ჩამიცხეთ ფული დალებო მოგვიდა მე და ჩემს გოგოს და ჩამიცხეთ ფული ხომ შე ჩამადი და მიწან და ჩამიცხეთ ფული მე აღარ მიქნები იუთუბერი თუ არ ჩამიცხეთ ფული ეს ჩემი სტილია ვიდი და იგი და ჩამიცხეთ ფული დალებო მოგვიდა მე და ჩემს გოგოს და ჩამიცხეთ ფული დალებო ისია ამბობენ რომ მედი სამებით ნეთელი იუთუბი მიდია თან მე ისვეთ Is this allowed on YouTube? Does that gram of it flow shit? Oh shit! Nesto got in the oh shit! Oh shit! Does that gram of it flow shit? Oh shit! Dragon gamut oh shit! Oh shit! Dragon be chomskin oh shit! Oh shit! Dang members, how the fuck? It's your day, girl. Make sure you give me back a channel goddamn video, man. Hello. Hey members, man. Look, man. Without wasting time, we're gonna check them out. Georgia, now son, subscribe, like, share, one of the beautiful things. I don't know why I'm talking like that. Young Lucas Stoker, Gegma Gak, Kirame WS Beef, Xville, and Pato. Oh shit, you know what I'm saying? Let's go ahead and start with Young Lucas, man. No time to waste time. Let's see what the vibe's talking about. Hey. Seeing my hair warns me, telling me to get a grip. Oh, you're a super reseller, dipsing treasure ship. Wait. Why is this shit sound this lit? What the fuck? Whoa. Yo. This nigga said Florida's natural grapefruit. What the fuck? Every time you try to stop me, I'm telling you I couldn't care less. I apologize a million times. I'm gonna laugh a million times in your face. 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 Oh my god. Yeah, she got a very, very fire vibe, bro. Oof. The beat too, man. Wherever they found this beat. God damn. Young Lucas, Jesus. That was, oof. Kirame WSB. What the, whoo. That was heat. Shishilia sumgeri chamo vakali berato one starime how we me wanted the baby girl we get sana
ამიდეს ცოტ ამე ქიში მაგ მარა უკვე გასასვლელი ყოლა ღამის ფილიპის ნებისმიერ ქუჩაზე მე მელიან მარა ნამდვილი რომელია აქ არავინ არ იცის არავის არ შევაფარე თავი გამოსტილები ბომაკის და ჩემი ძმის კითხე რატომ მიაცილა სახლს კითხე იცი შენა სობერა გიხსნის ცოტ ამე ქიში მაგ მარა უკვე გასასვლელი ყოლა ღამის ფილიპის ნებისმიერ ქუჩაზე მე მელიან მარა ნამდვილი რომელია აქ არავინ არ იცის არავის არ შევაფარე თავი გამოსტილები ბომაკის და ჩემი ძმის კითხე რატომ მიაცილა სახლს კითხე იცი შენა სობერა გიხსნის ცოტ ამე ქიში მაგ მარა უკვე კითხეიცი შენა სობერა გიხსნის ველაპარაკები თავ გურული ოჯახი შვილი like the switch up all the flows nah this is tight მე ყველა ცნობა გავთიშე twin თავადვე დავიწყე სამივე მონარქის მობა გავთიშე ss my boy დავმალე ჩემ თავს გამელ წერდი სხვაღი ხარ ვერ თავს სხვაში ვერ ცვლი მარა გამე ფოლომინგები და მინმე სეტრფი უმეტრო შეეკითხები მისი აღარ ესმის ველაფერი fake shit fake beef fake petrol ამისამ საათზე ჩუმად მოლეკულებს ზონი ვიცი ჩემი ფასი ვიცი ჩემი მოსაწონი fuck my feelings is fuck my feelings yeah kirame pasta that shit was tight. That was amazing. Sheesh, 10 out of 10 to those first two songs, man. Let's check out Zville and Pato. Oh, shit. You know what I'm saying? Okay. She look excited. Oh, yeah. მეღარ ვიქნები იუთუბერი თუ არ ჩამიცხერ ფული ეს ჩემი სტილია ვგინი და იყიდე და ჩამიცხერ ფული დალებო მოგვი და მე და ჩემს გოგოს და ჩამიცხერ ფული უმა შეჭამალი და მიწან და ჩამიცხერ ფული მეღარ ვიქნები იუთუბერი თუ არ ჩამიცხერ ფული ეს ჩემი სტილია ვგინი და იყიდე და ჩამიცხერ ფული დალებო მოგვი და მე და ჩემს გოგოს და ჩამიცხერ ფული ტრებს გაზის იარაღი ვხედავ ტრაქში გაიგეთო ნოტვი ნაგანი პატო და რები იაგრის ბანმენი მისხავს ეგარ ჩამომისხა შეცდი მე არ მინდა პოზრინებს არ გაბედო თორემი გესვი თვალებში მიყურებს გოგო აი ინტერესს ასვეთყვი მანიცის რაც მე ვასება მე უნდა გააკეთოს თვერკი ოუ თვერგანდე გრაუნდი დრონი ზევი და ქვევი დაუშვი მაგრამ და კოკე თორმუს აუშვი დრიფტი ჩემს გარშემო დაუშვი არმანი გუჩი პრადა რითვერ გამოცვალე ტრენდი არმანი გუჩი პრადა რითვერ გამოცვალე ტექსტი ის უთყვარი და ზუსტია მე მაქვს პატარა ტესტი მე მოიმია ვინდესკი შემა და ქალებმა იზია ამბობენ რომ მე დისავებით მეთელი YouTube-ი მიდია თან მე ისვეთ Is this allowed on YouTube? I feel like I'm watching them like ანამ კიდია დიდი ზოზუები და დარაკირო აქვს ინტელექტოს თავი როგორ მოაქვს თატრაკიდან ხოლმე რომ გამოაქვს ფუ შეც შემეცავო ნელამონ კიდეცან არ და მეცა ბიჭებს ჭირდები არ და მეზარო ჰა არ და მე კარგო როცა მაგარი თვალი და Okay Mr. Pato ში ჩავდივარ ყლეობის ბოლო პიკში გავდივარ და მე მე ჩემი ჰიპ-ჰოპი ფრაზა ბენდინა ხუთი და ფერზე მასა ეს არის ჩემი ჰუმანური რასა შემოსლამდე ჯობდა დაგეგასა ეს არის ჩემი ჰუმანური რასა შემოსლამდე ჯობდა დაგეგასა ოუ შიტ This is a girl in the back fucking shit doza gramo bit mo shit ოუ შიტ nesto ga in the ოუ შიტ ოუ შიტ doza gramo bit mo shit ოუ შიტ ტრაკი Somebody it has to make sense. I have to understand why.
მოგივიდა ფული თუ არ გამოგივიდა ჩეკი მე უკვე მომივიდა ტანჟერი დისიკა მომივიდა შეხედეთ მიკროფონს ამტრევს თუ ედი არ შევთავაზი ამ ხალეს ჯიგრულად მისკის გარდებს ვითომ მირებავს ტანკებს ძვალი თვითონ გადაუხდო ძაღლებს ისიან მეუთხრა მაქრებს ესენი მალე გასიან აფრებს ვენილე ბანდა ხვალეს ვერას დოხარ ასას ფერი იცხოვრება მოუნდი თორწელი წეს ჭრეგებს შანდა გარდა ამისა გარდა ბანდა მის Oh shit. That boy playing with a little kitty. it was interesting. I'll give it like an 8 out of 10. The video was really, really 18 plus. Like that's more like, I don't even know. I just want to know what the song was talking about in the comments before I can see anything. Good shit though. I fuck with the vibe. They were riding, they definitely rode a beat tight. You know what I'm saying? That was nice. The song was good, but the video was just very, very provocating. You know what I'm saying? But hey, man, if you guys enjoyed the reaction, stay lit, stay sexy. I'll see you in the next one. Subscribe. Stop playing with yourself. I love you guys, and I'll see you in the next video. Let's get it. I think I drink too much, eh? I think I drink too much. Will you roll me a blunt so I can't cool off?